მოგესალმებით. ლაზიერის გამბიტის ყურების შემდეგ გადავწყვიტე ვიდეოს მომზადება ჭადრაკის თემატიკაზე. ვიდეოს განმავლობაში ვისაუბრებ ეკრანზე მოცემულ თემებზე. ზოგადად ჭადრაკის დიდი მოყვარული გახლავართ ვართ, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ის არ არის ფართო მასებისთვის საინტერესო, ვფიქრობდი ვიდეოც ვერ გახდებოდა ინტერესის საგანი. ლაზიერის გამბიტი სწორედ ის სერიალია, რომელიც ამსხვრევს ამ სტერეოტიპებს. როგორც ზემოთ აღნიშნე, ჩემი აზრით რთულია ჭადრაკზე ფართო მასებისთვის საინტერესო სერიალის გადაღება, თუნდაც ფილმის, თუმცა რეჟისორმა მოახერხა პოპულარობა მოეტანა არა მარტო სერიალისთვის, არამედ ზოგადად ჭადრაკისთვის, როგორც სპორტისთვის. და ეს დასტურდება იმ ფაქტით, რომელსაც ეკრანზე ხედავთ, როგორი პოპულარული გახდა Netflix-ზე მსოფლიო მასშტაბით ეს სერიალი. ვისაც არ გინახავთ, გირჩევთ უყუროთ. სერიალი ნამდვილად საინტერესო და სასიამოვნო საყურებელია და თავისუფლი მნიშვნელოვანი შინაარსის მატარებელიც. მოგვითხრობს პატარა ნიჭიერი გოგოს ისტორიას, რომელმაც უსახლკარო ბავშვთა სახლის სარდაფში დაწყებული ჭადრაკის პარტიებით მსოფლიო მწვერვალები დაიპყრო. ნამდვილად ვისურვებდი, რომ ქალები ისევე კონკურენტუნარიანნი იყვნენ რეალურადაც, როგორც ეს სერიალში ამოცემული, თუმცა სამწუხაროდ ფაქტები საწინააღმდეგოს გვთავაზობენ. ზოგადად ჭადრაკის სიძლიერე განისაზღვრება მისი რეიტინგით. რეიტინგები ყალიბდება სხვადასხვა ტურნირებზე მოთამაშეების დაპირისპირების შედეგებით. სამწუხაროდ ქალთა და მამაკაცთა რეიტინგებს შორის მნიშვნელოვანი სხვაობის გათვალისწინებით, როგორც წესი, ჭადრაკის ღია ტურნირებში, სადაც მონაწილეობის შეზღუდვა არ არსებობს, მხოლოდ კაცი მოჭადრაკეები თამაშობენ უმეტესწილად. აქედან გამომდინარე, ცალკე ტარდება ქალთა მოჭადრაკეების ტურნირები, სადაც მონაწილეობა კაცებისთვის შეზღუდულია. თანამედროვეობაში მსოფლიო საერთო რეიტინგში ყველაზე მაღალი სარეიტინგო ქულით 97 ადგილს იკავებს ჩინელი ჰოუ იფანი, ხოლო ქალთა შორის მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონი ჯუ ვენჯუნი არის 404 ადგილზე. ხო, განცხადებები არსებობდა ქალების ჭადრაკზე მსოფლიო ჩემპიონებისგან, ფიშერისგან, კასპაროვისგან. საკმაოდ სექსისტური, არარელევანტური და გამაღიზიანებელი, ესე ვიტყოდი. კასპაროვი ამბობდა, რომ არსებობს რეალური ჭადრაკი და ქალების ჭადრაკი. ფიშერი ამბობდა, რომ ქალებმა ჭადრაკი არ უნდა ითამაშონ და საერთოდ მათ ეს არ შეუძლიათ. ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ შეიქმნა სტერეოტიპები და ზოგადად ქალებშიც ალბათ ფსიქოლოგია ჩამოყალიბდა, რომ მათ არ შეუძლიათ ისევე კარგად ითამაშონ ჭადრაკი, როგორც კაცებმა. თუმცა ჯუდით ჰოლგარის მაგალითი წარმოაჩენს, რომ ბუნებრივია ეს ყოველივე სიმართლეს არ შეესაბამება. ამანეს დაამტკიცა. იგი თავის თანამედროვეობაში მერვე ადგილს იკავებდა 2005 წლის აპრილში 2735 რეიტინგულით, რაც დღევანდელ რეალობაში რეკორდებში და მიღწეულ შედეგებში არის 54-ე სარეიტინგო ადგილი, თუმცა იმ დროისათვის ძალიან მაღალ ქულას წარმოადგენდა. ფიქრობ, თავად ქალებმა უნდა ირწმუნონ საკუთარი შესაძლებლობები, სხვათაშორის ჯუდით პოლგარის ისტორია ძალიან საინტერესოა ამ მხრივ. მის წარმატებაში მამამისის როლი იყო გადამწყვეტი, რომელმაც ქალიშვილების დაბადებისთანავე გადაწყვიტა მათგან ნებისმიერ დარგში მოწინავე სპეციალისტი შეექმნა და ეს გამოუვიდა კიდეც. აქვე აუცილებლად უნდა ვახსენოთ ქართული ჭადრაკის ორი დედოფალი, ნონა გაფრინდაშვილი და მაია ჩიბურდანიძე, რომლებიც საოცრად დიდხანს იყვნენ მსოფლიო ჩემპიონები ქალთა ჭადრაკში. 1962 წლიდან 91 წლამდე, ეს არის 29 წელი. ჩიბურდანიძის საუკეთესო რეიტინგი იყო 2561, რომლის გაუმჯობესებაც მხოლოდ 16-მა ქალმა მოჭადრაკემ შეძლო, თუმცა აღსანიშნავია, რომ ჩიბურდანიძემ ამ რეკორდს მიაღწიაო 1987 წელს. ესეთი რეიტინგის მიღწევა საკმაოდ რთული იყო. და დღევანდელობაში თუ გადმოვიყვანთ ამ რეიტინგს, შესაძლოა ტოპ 3-შიც კი შევიყვანოთ. ახლა ისევ მსოფლიო რეკორდებს რომ დაუბრუნდეთ, მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონი მაგნუს კარლსენი, რომელმაც 2882 რეიტინგს მიაღწია. რეკორდსმენია რეიტინგებშიც და ბევრ სხვა რამეშიც. ერთადერთხელ შეხვდი ციურიხში 2014 წელს, ზუსტად იმ ჩემპიონატზე, როდესაც ამ რეკორდს მიაღწია. ეხლა მიდის დავა მსოფლიო მოჭადრაკეებში და კვლევარებში, ვინ არის საუკეთესო, ფიშერი, კარლსენი თუ კასპაროვი. ეს სამი უდაოდ სამ ყველა დროის საუკეთესო მოჭადრაკეში შეყავთ.
კასპაროვს ასახელებენ მაინც იქიდან გამომდინარე, რომ მას 15 წელი შეუფერხებლად ეკავა პირველი ადგილი რეიტინგში და უდიდესი მიღწევები აქვს. ფიშერს დაახლოებით 4-5 წელი ჰქონდა რეიტინგში უწყვეტი პირველი ადგილი, თუმცა ფიშერს ჰქონდა ის მიღწევა, რომ მეორე ადგილს უსწრებდა ყველაზე დიდი სხვაობით, რაც კი ჭადრაკის ისტორიაში ყოფილა 120 რეიტინგ ქულით. და რაც შეეხება კარლსენს, კარლსენი თანამედროვეობაში თამაშობს და არის ის სხვაობა, რომ მას საშუალება აქვს სუპერკომპიუტერებით გაანალიზოს ნებისმიერი პოზიცია დებიუტი და შემდეგ, რის საშუალებაც ფიშერს არ ჰქონდა და კასპაროვს ჰქონდა ნაწილობრივ. თუმცა სხვებსაც შეუძლიათ ამ ყველაფრის ანალიზი და თანაბარ ბრძოლაში, რა თქმა უნდა, თანამედროვე მოჭადრაკეებთან კარლსენი. კიდევ ერთი რამ, ფიშერის რეკორდი, რომელიც იყო 2799, დღესდღეობით არის 19 ადგილზე, ანუ 18 ადამიანმა გააუმჯობესა ეს რეკორდი, თუმცა ჭადრაკის რეიტინგები არის ინფლაციასავით, ჩვეულებრივ ფულის ინფლაციასავით არის, დროთა განმავლობაში გარკვეული ფაქტორების გამო იზრდება და ამბობენ, რომ ფიშერის მაშინდელი რეიტინგი, ანუ 1972 წლის რეკორდი დღევანდელობაში, რომ გადმოვიყვანოთ, იქნებოდა დაახლოებით 2900, რაც ნიშნავს, რომ ეს იქნებოდა ყველაზე მაღალი რეიტინგი დღესდღეობით მიღწეული. ასევე აღსანიშნავია, რომ კასპაროვმა 1999 წელს მიაღწია ისეთ რეიტინგს, რომლის გაუმჯობესებაც მხოლოდ კარლსენმა შეძლო. მას შემდეგ 21 წელი არის გასული და ამ რეიტინგთან არასულ არავინ, რაც ასევე ნიშნავს, რომ თუ ფიშერის რეიტინგს გადმოვიყვანთ და 2900-ამდე ავიდოდა ეს 2785, კასპაროვის 2851-იც 21 წლის წინ მიღწეული, შეიძლება ასევე დაუტოლოთ 2900. თუმცა ეს ყველაფერი არის ვარაუდები და ამის ზუსტი საზომი არ არსებობს, რა თქმა უნდა. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ეს გადმოყვანილი რეიტინგები თუ უტოლდება 2900 პირობითად, ეს არ ნიშნავს, რომ კარლსენს შობს კასპაროვი და ფიშერი, რადგან თამაშის ხარისხით და სვლების სიზუსტით, რომლებიც კომპიუტერებით არის შესწავლილი, კარლსენი პირველ ადგილზეა მსოფლიოში. თუ არ ვწდები, მეორეზე არის კარუანა, რომელიც ამ რეკორდებში მესამეზეა, თანამედროვე მოთამაშე არის და კარლსენის შემდეგ მეორე უდაოდ საუკეთესო მოჭადრაკეა მსოფლიოში დღესდღეობით. ახლა ისტორიულ კადრებს შემოგთავაზებთ, როგორ გახდა კარლსენი დიდოსტატი 2003 წელს, როცა კასპაროვს შეხვდა, ნიჩია ეთამაშა, თუმცა უგებდა იმ პარტიას, კარპოვს მოუგო 13 წლისამ და დანარჩენი შეგიძლიათ ნახოთ. Magnus is ranked number 700 in the world and Kasparov is ranked number 1. There are 28 years separating the two. This is an historic moment. Kasparov has never played against anyone this young. Kasparov has been paid a lot of money to be at this tournament, but he is nowhere to be found. The others have already started their games and the clocks are ticking. Magnus is ready, but Kasparov just isn't showing up. Jag satt och väntade på Kasparov, så var det. Jag tänkte, kan han inte komma snart? Så prövde jag bara prova till ro. Dad is nervous. The whole family has prepared for this match. And it's tiring to have to sit and wait like this. Nej, jag ville gärna spela mot han. Well, in Mr. Kasparov.
Magnus is leading by one pawn, but he doesn't have much time left. A draw. It's a sensation. Magnus managed to draw against Kasparov. Kasparov couldn't beat Magnus. გაბრაზებული გაოგნებული კასპაროვი გაიქცა ტურნირიდან. Კიდევ ერთ კადრს შემოგთავაზებთ, რომელიც ახლა უკვე Queen's Gambit-ს ეხება. Თავარი როლის შემსრულებელი Beth Harmony. Your credits are crazy. You're the first person to beat the Fischer record of the youngest grandmaster, right? Yes, I was 15 years old. I mean, you're unbelievable. I heard it that you were not a big chess player before, is that correct? I had never played chess prior to playing Beth. I am a dancer, and I found that that was really helpful in terms of learning the choreography for the moves. It was very important to me to have a theoretical understanding of chess before I played Beth, because I know that to the people that love chess, it's such a deep love that I didn't feel confident showing up and just winging it. But then when it came to playing the actual games, it was choreography. And I have to say that the speed chess in particular was one of the most satisfying things I've ever done in my career. And now I'm very proud to say that I love chess. Well, it was really amazing for me to see all the chess scenes you're involved and you're thinking and playing the blitz, playing the rapid games, the simultaneous exhibition. I can't tell you how moving it is to hear you speak about the games this way, because it was so important to me that it was right. Like every time we would do a take, there was several layers that I would go through of, is it right emotionally? Is it right for the character? Is the chess perfect? Because if the chess isn't perfect, it's not worth doing. Again, I wanted to ask you what was your experience as a female chess player? When I was a kid, it was kind of strange. I started to play when I was 5, so I won my first tournament with adults when I was 6. It's so cool. I will be world champion one day. You're the best I've ever played. Of course, the adults, they were commenting that you were lucky, you're just a kid, I was not paying attention. So it took quite a long time until I kind of got used to it. And later on, I was just simply, it was so natural for me to play against adults. But of course, I felt it that I had to prove it much more times than if I would have been a boy. Are you sure you want to do this? I'm sure. We don't have a women's section. How did it felt to really be the lady who beats the guys? And from your perspective, how was it? That feeling that Beth has when she enters the chess tournaments for the first time and she sees that this world exists and that she has a place in it. That's exactly the same way I felt the first time I ever stepped on a set. Well, thanks very much. For me, it was a great joy the way you portrayed of you played Beth. It was so much joy, and I look all kind of things here and there, and I see extra details in it. So it was really authentic. It's an absolute pleasure to meet you. And your vote of confidence in the project just means the world. Thank you so much, Judith. Thanks very much, and I hope if you're interested in chess, I'm happy to give you some tips later. Thank you so much. Yes, absolutely. Once the world goes back to normal, I would love to meet you in person.